CLS-63. მოდგენილ ჯინსებში გამოწყობილი აიქოსიანი მილენიალების საყვარელის სათამაშო. ის ხმაურიანია, ექსტრავაგანტულად გამოიყურება და სიარულისას ისეღრიალებს როგორც მამა, რომელიც აბაზანაში შევიდა და პირსახოცის შეტანა დააუწყა. კონკრეტულად ეს მოდელი მეორე თაობაა და მისი რომ გავიგოთ, ჯერ მისი ისტორია უნდა ვიცოდეთ. ამისთვის კი 2001 წელში უნდა დავბრუნდეთ. 2001 წელი. ლინკინ პარკი მღერის რომ არ აქვს მნიშვნელობა რამდენად, მაგრამ ცდილობ, მწვანე კაცი ჭამია პრინცესას იტაცებს სასახლიდან, ხოლო თბილისში თბილისობა მაშინდელ რესპუბლიკის მოედანზე იმართება. ამ დროს მერსედესი ფულში იხსჯობა. ბოლო 50 წელია ის ნომერ პირველი ბრენდია მსოფლიოში. მისი მანქანები გაყიდვების რეკორდებს ხსნის და იმ 90 წლის კაცივით უღალატოა, ვისაც ბოლოს 25 წლის წინ აუდგა. თუმცა ეს არ ნიშნავს, რომ მერსედეს პრობლემა არ აქვს. მერსედესის მანქანებს აკლია ერთი მთავარი სექსუალურობა. W200, ML163. ეს მანქანები იმდენად სასურველია ახალგაზრდებისთვის, როგორც მუწუკი პირველ კურსელი გოგონასათვის. ამიტომაც ახალმა თაობამ ნელ-ნელა თავის კონცენტრაცია და ყურადღება გადაიტანა BMW-სკენ და Audi-სკენ. ამ დროს კი მერსედესში დიზაინერების აჯანყება იწყება. მოგბეზრდა მოსაწყენი ავტომობილების ხატვა. ბოლოს და ბოლოს ჩვენი ავტომობილებით ფიურერი დადიოდა. მოდი რა მე განსაკუთრებული შევქმნათ. მაინც რა გინდა შედამპალო ფაშისტო, რა გინდა რომ დახატო, ჰა? არ ვიცი, მაგრამ რაიმე განსაკუთრებული, რაც სულ საგიფორიაქებს ადამიანს. მოდი რა გავაკეთოთ კუპე, რომელსაც 4 კარი აქვს, რატომაც არა? 999, ჩვენ გერმანელები ვართ, ჩვენ წესებს არ ვარღვევთ, გინდა კომფორტი, იყიდე სედანი, გინდა სიჩქარე, იყიდე კუპე. ესე არ შეიძლება, ასე არ შეიძლება, ეს რევოლუცია.